რუსეთი და პოლონეთი რეფლექტორული შიში და რეალური საფრთხეები ამ სათაურით აკვეყნებს სტატიას სიდოიჩე ცაიტუნგი. გერმანული ინტერნეტ მედიის ცნობით პოლონეთს ვაშინგტონი პატრიოტის ტიპის სისტემებს აწვდის, ხოლო კრემლი საპასუხოდ ბალტიის ზღვაში სამხედრო კონტინგენტს აძლიერებს. თუმცა მედიაში პირველი შემაშფოთებელი სიგნალების გამოჩენისთანავე რუსეთმა უკან დაიხია. მიუხედავად ამისა, მოსკოვის იმპერიული მიდრეკილებები შიშთესავენ ბალტიიდან შავ ზღვამდე, წერს გერმანული გამოცემა.